ორი საათის განმავლობაში პრემიერ-მინისტრმა დეტალურად ისაუბრა გაწეულ სამუშაოებზე, საერთაშორისო აღიარება, გაუმჯობესებული ეკონომიკური მდგომარეობა, ბიზნესის ხელშემწყობი, ახალი მექანიზმები, ასევე ტურიზმი და ავიაცია, ენერგეტიკული პროექტები, ჯანდაცვის მიმართულებით ახალი დაფინანსებები და განათლების სისტემის რეფორმა, რომელიც მოიცავს ასევე გაზრდილ ხელფასებს. Ეს არის ნაწილი იმ თემებისა, რაზეც პრემიერ-მინისტრმა წლიური ანგარიშის წარდგენისას ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა შეაჯამა, როგორც გითხარით, გასული წლის საქმიანობა, აქცენტი გაკეთდა ქართული ოცნების მმართველობის დროს შესრულებულ პროექტებზე და დღევანდელი მისი პრეზენტაცია მხოლოდ 2023 წელს არ მოიცავდა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ბოლო 11 წელიწადში ბიუჯეტი თითქმის გასამაგდა და 20 მილიარდით გაიზარდა მთლიანი ნაერთი ბიუჯეტი. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა პარტნიორ ქვეყნებს. მთავარი აქცენტი მისი წლიური ანგარიშის შეჯამებისას იყო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებაზე და იმ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე, რომელიც ქვეყანამ საერთაშორისო ასპარეზზე მოიპოვა. სწორედ ამ კონტექსტში ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა ამერიკის მთავრობას, ახლა დანიშნულ ელჩს, რომელიც მისი თქმით პირადად იყო ჩასული ბრიუსელში კანდიდატის სტატუსის მხარდასაჭერად. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, სწორედ ქართული ოცნების მმართველობაში მიაღწია საქართველომ საერთაშორისო ასპარეზზე განსაკუთრებით ბევრ წარმატებას, რომელიც უკვე წლის ბოლოს დაგვირგვინდა კანდიდატის სტატუსის მინიჭებით, რაც არის ახალი ეტაპი ჩვენი ქვეყნის სამომავლო ნაბიჯების მიმართულებით. პრემიერ-მინისტრმა ასევე ევროპელ კოლეგებს გადაუხადა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებს მადლობა მხარდაჭერისთვის. მისივე განცხადებით მან გაიხსენა სხვადასხვა წლებში და ქართული ოცნების მმართველობის პირველ წლებში გადადგმული ნაბიჯები. მისივე განცხადებით 2008 წელს ბიძინა ივანიშვილი რომ და ქართული ოცნება რომ ყოფილიყო ხელისუფლებაში, როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, ომი არ იქნებოდა. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მან მთავარი აქცენტები გააკეთა ხელისუფლების მხრიდან მიღწეულ კონკრეტულ შედეგებზე, მისი მთავრობის და სამთავრობო გუნდის მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე. კონკრეტული მიმართულებებით მადლობა გადაუხადა შინაგან საქმეთა მინისტრს, ასევე თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმებზე გააკეთა აქცენტი. ამ წუთებში, როგორც თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ, უკვე დასრულებული არის მისი წლიური ანგარიშის წარდგენა და უკვე მინისტრთა კაბინეტის მხრიდან კეთდება შეფასებები პრემიერ-მინისტრის წლიურ ანგარიშთან დაკავშირებით. თავდაცვის მინისტრის განცხადებას გთავაზობთ ახლა. თავდაცვის საზოგადოებამ დღეს მოისმინა პრემიერის წლიური ანგარიში, რომელიც იყო ძალიან შთამბეჭდავი. თქვენ მოისმინეთ კონკრეტული ციფრები. აქ არ შეიძლება რაიმე დიაპაზონი იყოს ცნობილების, იმიტომ რომ ჩვენ დღეს მოისმინეთ აბსოლუტური არითმეტიკა და ძალიან ეფექტური იყო შედარებაც განვლილ პერიოდთან და ყველამ ჩვენმა საზოგადოებამ ნახა თუ რა ცვლილება მოიტანა ჩვენმა ხელისუფლებამ ამ 10 წლის განმავლობაში. ბატონო ჯვაშარ, უნდა გკითხოთ ბანერებზე და კომპანია ალმაზე, რომელთანაც თქვენ თანამშრომლობა გააფორმეთ. მაყურებელს რომ შევახსენოთ, ეს არის ის ბანერები, აი სისხლიანი ფოტოები, რო იყო წინამორბედი ლიდერებს ოპოზიციის. მოკლედ, ბოლო წლებია თქვენ ამ კომპანიაზე აჩერებთ გავლენას, უფროსად თქვენ არჩევას. რატომ, რა არის მოტივაცია და სხვა პრობლემები ამოწურულია უკვე ჯარში და ახლა ეს არის მთავარი საზრუნავი? სხვა პრობლემები მართლა ამოწურულია და ეს არის მთავარი საზრუნავი. გილოცავთ კანდიდატის სტატუსის მიღებას უპირველეს ყოვლისა. ეს იყო დიდი ისტორია, რომელიც დაიწერა საქართველოს ისტორიის ფურცელზე და ბოლო დეკადების განმავლობაში მე ვერ ვიხსენებ ანალოგიური მასშტაბის მოვლენას, რომელიც ესე გასახარებელია და ესე მისალოცია ჩვენი ხალხის. ბატონო ჯოიშე, უხერხულია მეგობრებო, კითხვა გაიგო და გიპასუხეთ. კომპანია ალმაზე რა გიპასუხეთ? გიპასუხეთ. თანამშრომლობა არ გიპასუხეთ? თქვენ თვითონ უპასუხეთ თქვენ თავს. ბატონო ჯოიშე, რა ვარჩევანი? მე გუშინ ვთქვი ეთერში მარტო თბილისის, არა რა თქმა უნდა, არის მობილური საშუალებები ბოდიში რა. არა, უპასუხეთ მაშინ. თქვენ თავად უპასუხეთ თქვენ შეკითხვას, რომ სხვა საზრუნავი არა გაქვთ? მაშინ ალმასთან თანამშრომლობა რატომ დაიწყეთ? მაინც და მაინც ის გადაწყვეტე
გადაწყვეტილება რატომ იღეთ? ალმასთან კონკრეტული გადაწყვეტილება ჩვენ არ მიგვიღია, რომ მაინდამაინც ექსკლუზიურად თვითანამშრომლოთ აღნიშნულ კომპანიასთან და ბანერებს რაც შეეხება, არა, კონკრეტული გადაწყვეტილება, რომ ექსკლუზიურად თვითანამშრომლოთ არ მიგვიღია. ყველაფერი დანარჩენი ხორციელდება წესების შესაბამისად. მე განვაცხადე, რომ ორ წელიწადში კომპლექსურად ექსკლუზიურად მოგებული იმის მაშინ სწორი ინფორმაცია მომეწოდეთ ბატონო, იმის შესაბამისად ტენდერი აქვს მოგებული ექსკლუზიურად, ტენდერი აქვს ექსკლუზიურად, თქვენი კოლეგები გაგიბრაზდები. მე განვაცხადე, რომ თბილისის სამივე ეშელონი იქნება დაცული იმ ხელშეკრულებების მიღების შესაბამისად, რაც ჩვენ დავდეთ და იმ საშუალებებით, რაც დღეს გაგვაჩნია. აქ იგულისხმება, რა თქმა უნდა, სტრატეგიული ობიექტები, სამხედრო ობიექტები, სამოქალაქო სხვა სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ მობილური საშუალებებით დავიცავთ ქვეყნის მთელ ტერიტორიას. ევროკავშირი, არ ვიცი თქვენ როგორ დაუკავშირეთ. ევროკავშირი, ევროკავშირო პირველად საქართველოს თავდაცვის უწყებას თანხა გამოუყო 2021 წელს. ეს სავარაუდოდ ერთმანეს დაუკავშირეთ ჩემი კომენტარები. ჩვენ ევროკავშირის დახმარებით 21 წლის მერე მივიღეთ 22 წელს თითქმის გავაორმაგეთ დახმარება, შემდეგ 30 მილიონი ევრო და ეს პროგრესულად გაგრძელდება. რაც შეეხება ამ თანხებს, ძირითადად მიემართება საინჟინრო საშუალებების და სხვა მობილური საშუალებების განვითარებას და არა ბატონო, ალბათ ექსპერტები. ჩვენ ველოდებით მინისტრების და მართველი გუნდის წარმომადგენლების კომენტარს, როგორც ხედავთ, კახი კალაძე მოემართება პარტიის გენერალური მდივანს. ანი მედიასთან კომენტარებს გასაკეთებლად ბატონო კახეთი ბატონო დავწიოთ შეგა დავწიოთ ხო მიკროფონები ხო ყველა ხო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრემიერ-მინისტრის შეჯამება, პრეზენტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა გაკეთდა ბოლოს წლების განმავლობაში და ზოგადად შედარებისთვისაც ძალიან კარგია, საზოგადოება მიცოდეს, ну, რა ხდებოდა ქვეყანაში, რა ვითარება იყო და 2012 წლის შემდეგ რა როგორ შეიცვალა. ყველა კომპონენტი, ყველა მიმართულებით არის წისვლა, არის განვითარება. სხვადია, ჯერ კიდევ რჩება გამოწვევები, არსებობს პრობლემები, რომელსაც ჭირდება ერთეული პასუხის გაცემა და დღეს ყავს საქართველოს ისეთი ხელისუფლება, რომელიც ყველა გამოწვევას, ყველა სირთულეს ერთეულად უპასუხებს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ქვეყნის სამსახურში, ვინც ემსახურება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და რა თქმა უნდა ის გამოწვევები, რაც არსებობს მომდენო წლების განმავლობაში, იქნება ღირსეული პასუხი გაცემული. ბატონო, სიმბოლური მოვლენი განიცადა. თუ ყველა ისაუბრეთ ვერ გიპასუხოთ. ცოტა დაიწყოთ და მოვლენი და როგორ გადაიწყოთ ისტორიულ კანდიდატ სტატუსი. ანუ შინ არსებობს კითხვის რას. ბატონო, ამ დაკეთების განცხადებაზეა. ჩემი განცხადებები იყო პასუხი იმ სიბინძურეზე, იმ წილისწამებაზე, როდესაც გადრულობდა ზოგიერთი ევროპარლამენტარი. ჩემი განცხადება თუ გასწორს, გახსოვთ, მაშინ ისიც უნდა გასწორდეთ, რა შეურაცხყოფას გაყენებდათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ საქართველოს მოქალაქე ხართ, ყველა საქართველოს მოქალაქეები ვართ და საქართველოს ხელისუფლება იცავდა ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანის თითოეულ ღირსებას და ის რომ დღეს ქვეყანამ მიიღო სტატუსი, ეს არის ხალხის დამსახურება და იმ ის დამსახურება, რომელსაც ქართული ოსნობა დემოკრატია. ბატონო, ერთი მადლობები მოვიცინეთ რომ 2008-ში 2008-ში ბიძინევიჩი ყოფილიყო ომი არ იქნებოდა. შეიძლება ბატინას არჩენო დივანიშვილი დაბრუნდეს პოლიტიკაში და ქართულ ოცნებას დაეხმაროს რომ ყოფნის მართვისა და ვერში დარჩეს. ბიძინევიჩი დიდი ხანია უკვე პოლიტიკაში არ არის. ადამიანმა თავის ნებით დატოვა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა, შემდეგ პარტიის ხელმძღვანელი იყო, დატოვა პარტია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული ოცნება დღეს არის ის პოლიტიკა
პოლიტიკური ძალა, ვინც 2024 წელს ძალიან დიდი მხარდაჭერით გამოიმარჯვებს, ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის დამოკიდებულება, ის განწყობა რაც არის საზოგადოებაში და ყველა კლევები, მათ შორის თქვენს მიერ ჩატარებული კლევები მეტყველებს იმას, რომ დღეს ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოს არ ყავს ალტერნატივა და 2024 წელს დიდი ალბათობით და საზოგადოების მხარდაჭერით კონსტიტუციური უმრავლესობით. Vinde ram moitana. Moitana tu ara. Martis akciebma da sazogadobish zinaagmdegebam ashkara shezinaagmdegebam mat shoris martis akciebis dros. Me maintereseb tkueni pozitsia. Romel akciebze meugu. Martis akciebs, rotsats rusuli kanoni ukants aiget, rotsats martis tveshi gamovida sazogadobish spekulatsia, aranairi rusuli kanoni ariqo es da aset kanos dges eurokavshirshi ganikhilaven rom ikipos miqebuli. Sabamisad rusultan mas aranairi კავშირი არ ქონდა, ეს ხო ჩვეულებრივი სპეკულაციები. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს, ეს არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დამსახურება, ეს არის იმ გუნდის დამსახურება, რომელსაც ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ქვია. მიუხედავად იმისა, ბევრი პოლიტიკოსი თუ პოლიტიკური პარტია გარბოდა, განცხადებებს აკეთებდა იმას დაკავშირებით, რომ ქვეყანას როგორმე სტატუსი არ მიეღო, ბრიუსელში ჩადიოდნენ და ნუ არ გავაგზავნეს ამ ყველაფერს. თავი არის ის, რომ ჩვენ აღნიშნული სტატუსი მივიღეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამაზე უნდა გავჩერდეთ. პირიქით, უნდა გავაგზავნოთ მუშაობა, იმისთვის, რომ ქვეყნის ევროინტეგრაცია კიდევ უფრო დავაჩქარდეთ. მადლობა და ველოდებით შემდეგ იქნება სავარაუდოდ პარლამენტის თავმჯდომარე, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილიც უნდა დადგეს ჩვენთან. პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე მოდის კომენტარის გასაკეთებლად მედიასთან. მოუჭრათ მიკროფონები მეგობრებო. აქ როგორ მოგეწონათ აქცენტები და მისი დამსახურება, რომ საქართველოს აქვს კანდიდატის სტატუსი, ეს არის ოცნების დამსახურება თქვენი აზრით. თუ შანსი ევროპისგან ხალხისთვის. მადლობა მინდა პრემიერს გადავხადო. ძალიან საინტერესო ანგარიშისთვის, რომელიც მოიცავდა ქვეყნის განვითარების ყველა სფეროს, ეკონომიკაზე გაკეთდა განსაკუთრებული აქცენტი. ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მიღწევები, როგორც ეკონომიკის მიმართულებით, ასევე ყველა დარგში. საუბარი იყო განათლებაზე, ჯანდაცვაზე, რა თქმა უნდა საგარეო პოლიტიკაზე, სადაც გვაქვს ფუნდამენტური მიღწევა კანდიდატის სტატუსის სახით. თითოეული მიღწევა, რაზეც იყო საუბარი პრემიერის ანგარიში, გამყარებული იყო მტკიცებულებით, ციფრებით და ამას უსმენდა ბუნებრივია ქართული საზოგადოება. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და კიდევ უფრო მეტი არის გასაკეთებელი მომდევნო წლების განმავლობაში იმისათვის, რომ ქვეყანა მიაღწიოს ფუნდამენტური წინსვლას. მაგრამ გვაქვს ძალიან კარგი ტემპი აღებული ყველა მიმართულებით და ამისათვის განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ბუნებრივია პრემიერს და თლიანად სამთავრობო გუნდს. ანუ რეკომენდაციაზე მინდა გიწევა ბატონო ირაკლი. დავიწყე და ბატონო ირაკლი ჩვენ წარვადგენ დეტალურ გეგმას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავთ კონკრეტულად თითოეული პუნქტის შესრულებას. რაც შეეხება ოპოზიციის არასამთავრობო ორგანიზაციების შართულობას, ეს თავად სამოქმედო გეგმით არის გათვალისწინებული. ეს სამოქმედო გეგმა არის დამტკიცებული სამთავრობო კომისიის ფორმატში. შეგვიძლია დეტალურად წარვადგინო თითოეული პუნქტი, როგორ არის ასახული ეს პუნქტები სამოქმედო გეგმაში და მის მიხედვით, რა თქმა უნდა, პესერად დაიწყება ცხრავე პრიორიტეტის განხორციელება. ინტენსიურად წარიმართება სამუშაო პროცესი უკვე იანვრიდან. პარლამენტი ჩაერთვება აქტიურად სამუშაო პროცესში იანვარ-თებერვალში. შესაბამისად, ცხრავე პრიორიტეტის შესრულება იქნება უზრუნველყოფილი იმისათვის, რომ გადავიდეთ მომდევნო ეტაპზე, გაიხსნას მონაბარეები და ასე შემდეგ. ეს არის შრომატევადი პროცესი. თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ევროკავშირში გაწევრიანებას დაჯერდება არაერთი და ორი წელი, მაგრამ თავი ჩვენ თანმიმდევრულია, რომ ამის წესი. კანდიდატის სტატუსის შემდეგ
მდგომ ბატონო ინაკლი კითხავთ თუ შეიძლება რადგან შემდეგი ეტაპი არის მონაპარაკებების გახსნა და აღებულია გარკვეულწილად უკვე განსაზღვრულია თქვენთვის დედლაინი დიახ რომ ოქტომბრის თვეში როდესაც ევროკომისია გამოაქვეყნეს მორიგშეფასებას უკვე ქვეყანა იყოს მზად რომ ოქტომბრისთვის იყოს მზაობა და უკვე დეკემბერში მოახერხოთ გახსნა მონაპარაკებების შეთანხმების ამ ნაწილში ოპტიმიზმი როგორია არის ისეთივე პოზიტიური მოლოდინი როგორიც იყო კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ჩვენ როგორც გვითხრეს მომავალ წელს დეკემბერში იქნება განხილული მონაპარაკებების გახსნის საკითხი საქართველოსთვის ჩვენ მანამდე და უფრო ადრეც ვიქნებით მზად იმისათვის რომ საქართველოსთან გაიხსნას მონაპარაკებები ამისთვის დაიწყება 9 პრიორიტეტის შესრულება დაწყებულია უფრო სწორად და გაგრძელდება ინტენსიურად თავიდან ბოლომდე უფრო ადრეც ვიქნებით ჩვენ მზად იმისათვის რომ საქართველოსთან გაიხსნას მონაპარაკებები ყველა მიცის რომ რეალურად ყველა თვალსაზრისით საქართველოს წინ უსწრებს როგორც უკრაინასთან მოლდოვას ისე თერგ სხვა კანდიდატ ქვეყნებს რომელთანაც უკვე გახსნილია მონაპარაკებები აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვართ რომ ჩვენ დეკემბრისთვის ვიქნებით თავიდან ბოლომდე მზად მონაპარაკების გასახსნელად ზურაბიშვილთან დაკავშირებით კითხავთ რა ის ხალხთან ერთად იდგა უყურებდა უსმე და რა განცხადებები კეთდებოდა უხერხულობა არის ძირითადად ევროკავშირის ელჩმა პირველი სწორედ პრეზიდენტს რომ გადაუხადა მადლობა და მას არ მიეცა სიტყვის თქმის შესაძლებლობა პრეზიდენტს სურდა რომ საზოგადოებისთვის მიემართა ხომ არ ფიქრობთ რომ არასწორი ნაბიჯი იყო ჩვენ ელჩის მისალმებას ეს არის პროტოკოლური ასპექტი ბუნებრივია ნებისმიერ ელჩს ევალება რომ დაიცვას ის პროტოკოლური თანმიმდევრობა რომელიც ზოგადად მოქმედებს ქვეყანაში ის ფორმალური რანგირება რომელიც მოქმედებს ქვეყანაში თან გამომდინარე აქ სასპეკულაციო არაფერია და აბსოლუტურად გასაგებია რატომაც დაიწყო ევროკავშირის ელჩმა მისალმება სწორედ ასეთი ფორმით რაც შეეხება იმას რომ სალომე ზურაბიშვილი დაცვით გარშემორტყმული იდგა სცენის წინ და მერე მოუწია დროზე ადრე იმ ტერიტორიის დატოვება ეს მეტყველებს იმაზე რომ საზოგადოება ხედავს ყველაფერს სალომე ზურაბიშვილი ყველაფერს აკეთებდა იმისათვის რომ ქვეყანას არ მიიღო კანდიდატის სტატუსი ერთხელ ვერ ვათქმევინეთ მას ბოლომდე რომ საქართველოს იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს. მას ადამიანს რა თქმა უნდა არაფერი მორალური უფლება არ ჰქონდა, რომ ხალხთან ერთად ეზეიმა კანდიდატის სტატუსი იმ დღეს თავისუფლების გამზრდას. ვიხარობ 2021 წლიდან ევროკავშირი აფინანსებს ჩვენს უსაფრთხოებას რომ ის დაცული მაშინ როგორ გამოდის რომ თუნდაც მეორე ფრონტი გახსნილიყო არავის არ უთქვამს დასავლეთ საუბარი იყო გლობალურ რომის პარტიაზე რომელსაც აქვს თავისი ფართო გავლენები მაგრამ არავის არასდროს არ უთქვამს დასავლეთ შესაბამისად ეს არის ასე სპეკულაცია რომელსაც ოპოზიცია მიმართავს ხოლმე ძალიან ასე არის არა ელჩიც მას არის არა მორიგი პროვოკაცია ის ისეთ რომ მოდმევად რაც გეგმავს პროვოკაციებს თუმცა უსაბლო ჯამში მას ყველა პროვოკაცია ჩაუვარდა და ეს პროვოკაცია ჩაუვარდა რასაც ერქვა თავისუფლების მოედანზე დაუბადებლად მისვლა იყო მორიგი პროვოკაცია თუმცა ნუ ყოველგან წარმატების გარეშე და სულ ეს მოდებოდა სალომე მანდილი ყო ჩინეთში მან მიიღო ხოლმე მონაწილეობა ამასთან დაკავშირებით ხოლმე სპეკულაციები უწევდა რომ სადაც მისაღებად ამონაწილეობას არ უნდა მიიღო ხალხი ფარას და რასაც სამხურა მაგრამ ზუსტად ის როგორც მოიქცა ლევან დავითაშვილი ბუნებრივია აქაც არის არიელი სპეკულაციები თავადაც ამ პარტიის წარმომადგენლები რო შეყვნენ ხელისუფლებაში 2008 წლიდან 12 წლის ჩათვლით, მას შემდეგ რაც ოკუპირებული იყო უშუალოდ ჩვენი ტერიტორიები ახალწარსულში რუსეთის მიერ, ისინი ესწრებოდნენ ასეთ ღონისძიებებს და არასდროს არავის არ წამოუწევია ეს თემა. შესაძაც ახლა იგივე თემას იყენებენ
Speculațiile s-au scădut pe hoche de australură, dar are sam colapris, amizane s-ar scolo da colo, s-ar reali speculații ebe, ubrau teme biara, octa stilul meu, hello, nu radgam o igenon, n-a lăsat să teme. Diplomatiuri, protocoli, schwaramia, politicuri, protocoli, are schwaramia. Rusa Garcher, Rusa Ardagurgovia, schwaneria, politicuri, protocoli, Rusa Garcher, Tertumescan, diplomatiuri, protocoli, politicuri, protocoli, meretavat gasem, s-a gutat că trebuie să spasă. Auxa, bine, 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 Nu, ertiram mi-a gătit chiar. Echla sarcină, țungax, iseti, vitareba. Am arătat tu dau câteva procente pe sora, m-am putut face șezile pe arci, cos sacme, ma gândeam de strat cunde, n-a xurat cum robi, strat cunde cu ala perigagete, bai mi-a satis rom, ce nu partia maximă roșie de gemi, cos am arătat ce, da, că ideo promedat, că ideo promedat, ca uzardot, iis maciu nebeli, romelist, ca să-ți coax. Ce-na, ce-na, ratcma unda, zogadat, vizina menișului aris, iis adameni, romel să-ți folti și uzile, gundis, cazile reba, race, heba. Sarcevno, Sarmateva, Sarcevno, Sarmatevistis, Chengox, Dres, Zaliam, Gari, poziție B, Tam Kutrit, Kurokorcov, relevantul Reskit Harax. Nu, Argamorit, Scott, Batonir, Argamorit, Scott, Argamorit, Scott, Argamorit, Scott, Arcerdeva am xilă resursit partiz, cazliere băho, gâm din arăcitorom, însedat scuax, ormuzat 50% se mătrei. Depolarizarea este un alt punctie, acum am dat Cognesinsula, Machoris, Euroindegrațis, Mimartuleb. Este o școală sori, bunebruia. Rusia obarea depolarizația se ho, atom arit hoen, magalita depolarizația, ongredul, politicul zaleptan, romlevița armosos, opoziția se ho, atom arit hoen, mata. Armii dacă detalii pe șeiu de dava sa ho, depolarizația ce un cu a interese să cirdeva, holodim zaleptan, Romlebiți are da interesebului să cătulul sinsulit macioris euroblog zase. Să hoți hot opoziți urpate pro Chaerton, să muciauci cu pepși ho esari. Samă că o gegmit. Samă cum o gegmit, aris catualist nebeli, catualist nebuli, ola sa palometul partiis, da, a se vea arăsăm trebuie organizație bis, unațiile oba, am să mușau proces. Și sari samă cum o gegmit, catualist nebuli, pe gorța mă scurceu da eurogaușe. Tu am mai bani de scandal, da, Chen Argeran, Chen Argeran, ma ce uzliat pozitiv uritzulile shetana, cu ce niscanui tare bashi, da euro caușeris mimartule, bici chen stinslashi, esaris chen ias, cat negativul irzmena, argoax sami irzmena, rotsa ugorab, tam opozitias, tromca. Atunci am avut o gegmă, italistine, s-a mai chartat la basa, am și obrazit să-și. Simplu, rimul, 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 Tom sara ce chema în partea strălucitoare biscaimișnem. Tormetei prioritatea și sulebas. Dar cum unda aștept partea bismert molodiniare să analogie. Și de vreodată este mizile cami mirora. Cum ce n-ar să adreuat coibdit. Ce însmosaclebas ar să aflat coibdit.
რაც ეხება იმ ტყუილებს, რომელსაც არცელებდა ოპოზიციას, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსთან იყო დაკავშირებული ეკონომიკური სარგებელი, ფინანსური სარგებელი და ამ შემდეგ ქვეყანაში შემოვიდა და უცბად 17 მილიარდ დოლარს ამბობდნენ და ამ შემდეგ ეს ხო ყველაფერი ტყუილი. და ეს კიდევ ერთხელ შეგვიძლია უთხრათ ქართულ საზოგადოებას, ჩვენ არ ვატყუებთ არც მაშინ და არც ახლა ქართულ საზოგადოებას. შესაბამისად, კანდიდატის სტატუსი ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის მიმართ და გარშემო სახელმწიფოებს მიმართ. ეს არის ის რეალური შეფასება, რომელიც არის თანხვედრაში სინამდვილესთან. არც ადრე ვატყუებდით, არც ახლა ვატყუებთ. რას წამოვიდით ადრე, იგივეს ამბობთ დღესაც კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. ანუ ეკონომიკა იზრდება, ხო? 3 წლის განმავლობაში ჩვენი ეკონომიკა დოლარში გაიზარდა თითქმის ორჯერ. ლარში ქონდა 30 მილიარდი ლარით გასდა ზრდა ეკონომიკის. ეს თავისთავად ბუნებრივია, იშლება ქვეყანაში და მათ შორის ეს აისახება მოსახლეობის საშუალო ხელფასის ზრდაზე, ბიზნესის ბრუნვის ზრდაზე და შემდეგ. დღეს პრემიერს ჰქონდა დეტალურად საუბარი ამ თემთან დაკავშირებით. როდესაც ეკონომიკა იზრდება და როცა საუბარია მით უმეტეს 30 მილიარდი ლარი სამწელიწადში ეკონომიკის ზრდაზე, ეს რა თქმა უნდა გადის საბოლოო ჯამში ბიზნესის სექტორში და ზოგადად ამისგან სარგებელს იღებს მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი, ხო? სწორედ ამის შედეგია ის, რომ ფიქსირდება საშუალო ხელფასის ზრდა მთლიანად ქვეყანაში. ინფლაციის ზონა გასვლა. ხო ბატონო ირაკლი, ამ ზრდის მონაცემებში. რა შეეხება ინფლაციას, საუბარი იყო დღეს პრემიერის ანგარიშში, მათ შორის ინფლაციაზე და ინფლაციის მაჩვენებელი წელს შარჩან ქონდა პრობლემები, როგორც პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში ჩვენს გარშემო. წელს ინფლაციის მაჩვენებელი არის ოპტიმალურზე დაბალი. 1%-იანი არის მაჩვენებელი ინფლაციის წლევანდელ წელს. ამიტომ კარგად შეხედეთ ციფრს. მადლობა. შემდეგ იქნება პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს მოუსმენთ ახლა პირდაპირ ეთერში. მეგობრებო ძალიან ხო. გამარჯობა. დაველი კომისიები დავითაცხოვებ და ჩავთავრე ახლა პირდაპირ. მშვენიერი ანგარიში ხო, რომელიც შეეხება არა მხოლოდ მიმდინარე წელს და მის შედეგებს, არამედ ასევე აწლიანი პერიოდის შეჯამებას და მე მგონი ცასახა არის ამ ანგარიში ძალიან კარგად გამოჩნდა თუ რა მიღწევები აქვს საქართველოს ბოლო დეკადის განმავლობაში. ჩვენ ვართ მოწინავე ქვეყანა არა მხოლოდ რეგიონში, არამედ ბევრ ასპექტებთან დაკავშირებით, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან შედარებითაც, რომ აღარაფერი ვთქვათ კანდიდატ ქვეყნებზე. იქნება ეს დემოკრატიული ინსტიტუტები, გამჭვირვალობა, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ეკონომიკის განვითარების მხრივ ჩვენ ვართ პირველები მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებთან შედარებით, ინფლაციის მაჩვენებლები. საქართველოს შარშან პირველად გადააბიჯა იმ ზღვარს, რომელიც ქონდა იმ ქვეყნებს გაწევრიანების დროს, მომენტში, ევროკავშირის გაწევრიანების მომენტში დაახლოებით 6-7000 დოლარი ერთ მოსახლეზე მთლიანად შედა პროდუქტის მაჩვენებლით. წელს ჩვენ 8000-8100 დოლარი დავხურავთ ამ წელს ერთ მოსახლეზე მთლიანად შედა პროდუქტის მაჩვენებლით. ესეც აჩვენებს და ამით ვართ სხვათა შორის ყველა კანდიდატებს თუ შევადარებთ, ვართ მეოთხე ადგილზე და უსწრებთ სხვა დანარჩენ კანდიდატ ქვეყნებს, 4 ქვეყანას უსწრებთ ამ მაჩვენებლით. ამიტომ აქაც შანსი ერთი თუ რამდენად დამსახურებულად მიიღო საქართველოს კანდიდატის სტატუსი და მეორე პრინციპში თუკი საბოლოო სამართლიანობაზე საუბრობთ, რა თქმა უნდა საქართველოს მიმართ დღესვე შეიძლება რომ ყოფილიყო მიღებული გადაწყვეტილება მოლაპარაკებების გახსნასთან დაკავშირებით. ბატონო შალვა, დეკემბერი არის შემდეგი 10 წლის წერტილი. როდესაც ბავშვებო მაპატიეთ, დეკემბერი არის შემდეგი 10 წლის წერტილი, როდესაც მიზნად გაქვთ რომ მოახერხოთ შემდეგ ეტაპზე გადასვლა, რაც მოლაპარაკებების გახსნას გულისხმობს. როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება მოლოდინი, როგორია პოზიტიური მოლოდინი გაქვთ ისეთივე როგორც იყო მაგათად კანდიდატის სტატუსთან? მე მგონი ყველამ აქვს ახლა შესაძლებლობა რომ ეს საახალწლო პაუზა გამოიყენოს იმისთვის რომ დაფიქრდეს და გაანალიზოს ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში მათ შემდეგ რაც საქართველოს უარია თქვა წინა ჯერზე კანდიდატის სტატუსის მონიჭებაზე, როგორ მოიქცა საქართველოს ხელისუფლება ერთის მხრივ იმისთვის რომ არც ერთი საბაბი არ დაეტოებინა უარისთვის და მეორე როგორი საგარეო პოლიტიკა ვაწარმოეთ ჩვენ იმისთვის რომ ჩვენი პარტნიორები დაგვერწმუნებინა რომ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება საქართველოს მიმართ უნდა იყოს კანდიდატის სტატუსის მინიჭება. მე მგონი გამოჩნდა რომ მართალი სწორი
politica ჰქონდა საქართველოს ხელისუფლებას და გამოჩნდა რომ ოპოზიცია და ზოგიერთი აქტივისტთა ჯგუფი რომ პირდაპირ ამ მიზნის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. Ამ ანალიზს თუ გავყვებით და სწორედ ასე გააგრძელებს საქართველოს ხელისუფლება მოქმედება, ჩვენ ერთი წელი გვაქვს შემდეგ გადაწყვეტილებამდე, რომლის რა პროცესშიც საქართველოს ხელისუფლება ზუსტად ისეთივე წარმატებით დაიწყებს ამ საკითხებზე მუშაობას. Ერთადერთი მე რისი შიშიც მაქვს რომ გამომდინარე იქიდან რომ წინასაარჩევნო პერიოდი გვექნება, ოპოზიცია და ზოგიერთი მათ შორის პოლიტიზირებული არასამთავრობო ორგანიზაცია კიდევ უფრო გააფთრებულად შეეცდება რადიკალური დღესასრულის შემოტანას, კიდევ უფრო გააფთრებულად შეეცდება რომ ყველანაირად დაანახოს ევროკავშირის განხეთქილება ქვეყნის შიგნით. ამას აკეთებენ წელიწად ნახევრის განმავლობაში, ვერ შეძლეს, იმედი მაქვს რომ ერთ სამი შემდეგ შეძლებს. რაც შეეხება ერთი საკითხი, რაც შეეხება ასევე მოლაპარაკების გახსნას. Ჩვენი მიზანი უნდა იყოს არა მოლაპარაკების სწრაფად გახსნა, არამედ მოლაპარაკების სწრაფად დახურვა. Ამას უნდა შევხედოთ ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში. Ჩვენ სხვათაშორის ასოცირების შეთანხმებაზე მოლაპარაკებები ევროკავშირმა საქართველოსთან თავის დროზე დაიწყო 3 წლით გვიან ვიდრე უკრაინასთან. ვიზა ლიბერალიზაციაზე 3 წლით გვიან დაიწყო საქართველოსთან მოლაპარაკებები ვიდრე უკრაინასთან, მაგრამ უკრაინაზე მალე დავხურეთ ეს მოლაპარაკებები. Ამიტომ ჩვენი მათ შორის პარლამენტის ფოკუსი იქნება ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ევროკავშირი იქნება მომწიფებული რომ მიიღოს გადაწყვეტილება მოლაპარაკებების გახსნასთან დაკავშირებით, მალევე დავხუროთ, ანუ იმ ეტაპზე ვიყოთ უკვე იმ დროისთვის, რომ უფრო მალე შევძლოთ მოლაპარაკებების დახურვა. რაც შეეხება თავად გახსნის გადაწყვეტილებას, აქაც უმთავრესი პოლიტიკური ნაწილი ამ გადაწყვეტილების მიღების, თორემ სხვა ასპექტების მიხედვით, აი დღესაც რო ავიღოთ და ობიექტურად შევადაროთ საქართველო, უკრაინა, მოლდოვა, ბოსნია და ჰერცეგოვინა და ბევრი მოქმედი კანდიდატი ქვეყანა, საქართველო არის ლიდერი, ასე რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება თუ მომწიფდება ევროკავშირში შეუძლია დღესვე გავუცნობ მოლაპარაკებას. ბატონო შაო, ვიძინე ივანიშვილთან დაკავშირებით შეიძლება გითხრათ, არის თუ არა შესაძლებელი საარჩევნოდ ივანიშვილი დაბრუნდეს პოლიტიკაში და ქართულოც როგორც აი ესე დაეხმაროს ორი წელს. ეს კითხვა, ეს კითხვა ეკუთვნის ბიძინე ივანიშვილს, მე როგორ უნდა გიპასუხოთ ამაზე? მას გაცხადებული ივანიშვილის დახმარება 24-ში. Ара, თქვენ ხედავთ, რომ სწორედ ქართული ოცნების აი ბოლო პერიოდი, მას შემდეგაც ბიძინა ვენიშვილი გავიდა პოლიტიკიდან, აჩვენა თუ რამდენად სწორედ გააზრებულად, დაფიქრებულად მოქმედებს საქართველოს ხელისუფლება. სხვათაშორის რომ საუბარია ხოლმე თითქოს ბიძინა ვენიშვილი ერევა პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებაში და მისი კარნახით ხდება რაც გადაწყვეტილების მიღება, დაასახელოთ რომელი არის ის გადაწყვეტილება, რომელსაც ეს ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება არ მიიღებდა ისე როგორც მიიღო. რომელი არის პრემიერები საუბრობენ? უყურეთ, აი ერთი მაგალითი თქვან რომ აი ეს გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილებას ხელისუფლება არ მიიღებდა, რომ არა კარნახი ალბათ ესე უყურებენ ხო ისინი, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება არ მიიღებდა. ყველა გადაწყვეტილების უკან დგას საქართველოს მთავრობა, დგას საპარლამენტო უმრავლესობა და რაც თავარია, ყველა ამ გადაწყვეტილების უკან დგას საქართველოს მოსახლეობა და ის მანდატი, რომელიც ჩვენ ხელისუფლებას აქვს და ამაზე მეტყოლებს როგორც დაჭერა ხელისუფლების მიმართ, ისე ზოგადად მოსახლეობის განწყობა. ბატონო შაო, მისულ ბუნებას. ბატონო შაო, ის ხდებოდა ის ზეიმზე, რომელიც იყოს პარასკევს განგაც სტატუსთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ რა იყო მისი მოსვლის მიზანი ამ ზეიმზე, ზოგადად იმსახურებდა თუ რა, თუნდაც ის სიტყვით გამოსვლის? საქართველოს პრეზიდენტს უნდა და საქართველოს მოქალაქეებისთვის მიემართა თქვენ მიერ შერჩეულ და არჩეულს. დია, ხო, საუბარი იყო თითქოს სალომე ზურაბიშვილი იყო ხალხთან და ხელისუფლება იყო სინამდვილეში. ხალხთან იყო საქართველოს ხელისუფლება, რომელმაც ხალხს მოუტანა კანდიდატის სტატუსი. ხოლო ქალბატონი სალომე ხალხთან კი იყო, ხალხში იყო. ხალხში ის ნამდვილად იყო, მაგრამ ხალხში იყო, მაგრამ ხალხთან ის არ არის მას შემდეგ განსაკუთრებით, ოდესაც მან ღვთისა და ერის წინაშე დადებული ფიცი დაარღვია, რაც დადასტურებულია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით და რა თქმა უნდა, ოდესაც ადამიანი არღვევს მის მიერ დადებულ ფიცს, ოდესაც ადამიანი არღვევს კონსტიტუციას განზრახ და უხეშად, თავისთავად ის ამითი აყენებს თავისთავს ხალხის მიღმა. ამიტომ ამ მდგომარეობაში ქალბატონმა სალონე თავისი თავი თავადვე ჩაიყენა იმით, რომ დაარღვია კონსტიტუცია, კონსტიტუციური განაჩენი მის წინამდე გამოტანილია უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ და ასევე საპარლამენტო უმრავლესობის მიერ, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის სახელით. ამიტომ აქ საუბარი, აქ
მათ შორის მისი ეს ქცევა, მისი ეს ქცევა, რომ ღონისძიებაზე ასე ვთქვა, აი ასეთი გარემოების შეცვლა, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მის მთლიანად მომართული არის, რომ აიმენარად განხეთქილებები შეიტანოს საზოგადოებაში და აჩვენოს ცუდ სურათში, ცუდი მხრივ წარმოაჩინოს საკუთარი ქვეყანა. რომ მიემართა საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, ეს არუადგენს პრეზიდენტს. სახალხო ზეიმი იყო, თქვენ თავად ასე ამბობდით. საქართველოს ხელისუფლება გამოირჩევა ზოგიერთი აჟიტირებული ოპოზიციონერისგან, იმით რომ ჩვენ ვართ თანმიმდევრული და არა იმპულსური. თანმიმდევრობა გულისხმობს იმას, რომ ქალბატონმა სალომემ დაარღვია პრეზიდენტის ფიცი, დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია. ეს დადასტურებული არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებში და რაც თავარია, ის აცხადებს, რომ ის კვლავაც დაარღვევს საქართველოს კონსტიტუციას. ამიტომ ადამიანი, რომელიც არღვევს საქართველოს კონსტიტუციას, რა თქმა უნდა, ვერ იქნება ხალხთან ერთად, რომლის კონსტიტუციაც ეს არის. სხვა პრიორიტეტზე დავიწყე ბატონ შავა, რამდენჯერმე, ანუ ეხლა როდესაც სტატუსი მივიღეთ, ვიცით რომ წევრობისთვის გვაქვს ბევრი ნაბიჯი გადასადგმელი, მათ შორის სხვა პრიორიტეტი მოლაპარაკებების გასახსნელად. ბატონ შავა, როდიდან დაიწყება ეს პროცესი ამ შესრულებაში და თქვენ წეგანი საუბრობთ თქვენს ოპონენტებზე, აი სტატუსის შემდეგ თვით თუ არა რომ მათი პოლიტიკური პოზა თუდად რომ თქვათ თუ კარგად არ ვიცი შეიცვლება აი ამ რეკომენდაციებთან და მასთან მიმართებაში. დიდი რა შეეხება რეკომენდაციებს და შემდეგ სამუშაოს, იცით რომ არის სამოქმედო გეგმა დამკიცებული უცხოეთ შორის კომისიის მიერ, რომელიც გასაჯაროვდება და სწორედ ამ გეგმის მიხედვით ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას, ისეთივე წარმატებით როგორც აკადემი მუშაობდით, ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება ოპოზიციას, ნუ ნახეთ, განადგურებული არის ფაქტობრივად ოპოზიცია. თქვენ ნახეთ, რომ პარასკევს, ოდესაც ჩვენ მქონდა საერთაშორისო შემოდგომის სესიის ბოლოს ხდომა, რომელიც ისედაც მნიშვნელოვანი ხდომა არის, იმიტომ რომ სესია იხურება, ჰიმნი უნდა გაჟღერდეს. ნახეთ, რომ ოპოზიციის თითოეულად წარმომადგენელი იმყოფებოდა საერთო ხდომაზე. იმ დღეს, ოდესაც ჩვენ წინა საღამოს მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, მეორე დღეს ხდომაზეც კი არ მოვიდნენ იმისთვის, რომ არ აღენიშნათ ეს და აღარ საუბრობ იმაზე, რომ საერთოდ მათი მხრიდან დამოკიდებულება თუ როგორი, ასე ვთქვათ, ჩამოსდიოდა ცხვირპირი, ოდესაც ეს ამბავი გაიგეს და არ გაუხარდათ თქვენი აზრი. რა თქმა უნდა, თქვენ ნახეთ მათ შორის, რომ მათი მთელი ეს პერიოდი რას მოკვირდებათ, ისინი ამბობდნენ ერთი, რომ საქართველო ქართულოცნების ხელისუფლების პირობებში ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსი და ეს გეგმა ჩაუვარდათ. მეორე, ისინი აკეთებდნენ ყველაფერს ამისთვის, რომ ვერ მიიღოს სტატუსი, დადიოდნენ კაბინეტ ატალახებული ქონათ ბრიუსელის თუ სხვადასხვა დედაქალაქის კაბინეტები იმისთვის, რომ დაერწმუნებინათ ევროპელი პოლიტიკოსები, რომ არ მიეცათ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსი მათ და რამდენიმე მილიონერ NGO-ს ქონდა ზუსტად ეს მიზანი დასახული. ნახეთ, რომ სტატიებს აქვეყნებდნენ ამაზე NGO-ები, წერდნენ სტატიებს, რომ გადაეწიათ კანდიდატის სტატუსის მიცემა, ან ისე მოეცათ საქართველოს კანდიდატის სტატუსი, რომ ეს იარაღად ქცეულიყო ოპოზიციის ხელში. ასე რომ კიდე ერთხელ ქართული რადიკალური ოპოზიცია და სამწუხაროდ ხანდახან ზოგიერთი არარადიკალურიც კიდევ ერთხელ დამარცხდა ქართველი ხალხის და საქართველოს ისტორიის წინ. ბერაიცილა 2008 წლის აგვისტოს ომი, ამას აფასებენ რუსული ნარატივის გავრცელებას ოპოზიციის წარმომადგენლები. რამდენად ეთანხმება ეს რუსულ სამნილებს თქვენ? შუაში, ესეთი აფეშუაში არ არის. ანუ საქართველოს ხელისუფლება იყო მთავარი, ვინც ვერ აიცილა ომი და არ იყო დაუშვათ უფრო მეტი დაწეული მისი იყო. ყველა ქვეყნის ხელისუფლება არის პასუხისმგებელი საკუთარი ხალხის წინაშე, ხომ? შესაბამისად ხალხიც უფროს ყოვლისა პასუხობს თავის ხელისუფლებას. ისტორია რთული არის, განსაჯო რა შეიძლება მომხდარიყო, რა შეიძლება არ მომხდარიყო, მაგრამ უახლოესი წელიწად ნახევარი გვაჩვენებს ჩვენ, თუ როგორ შეძლო საქართველოს მოქმედმა ხელისუფლებამ, რომ არ წასულიყო ესკალაციის გზაზე. ეს ძალიან ადვილად შესაძლებელი იყო, რომ საქართველო გადავარდნილი იყო ესკალაციის გზაზე, მათ შორის რუსეთთან ესკალაციის გზაზე. ამისკენ გვიბიძგებდა ოპოზიცია. თქვენ გახსოვთ, მას შემდეგ რაც როცა დაიწყო რუსეთმა, მოდი შეფათოშო დავაზუსტე, მათ შორის რას ნიშნავს სხვა რა ესკალაცია შეიძლება მომხდარიყო? მათ შორის რუსეთთან ესკალაცია ერთ-ერთი ვარიანტად განიხილავს, თუ აი რას გულისხმობ? ანუ ომის აცილება, სხვა ამაზე ამკითხეთ და ამიტომ გეუბნებით, რომ თუ კი შევხედავთ ჩვენ
polo celța nahevris istoria asta draga movia ce საქართველოს ხელისუფლება რომ ყოფილიყო ისეთივე წინდაუხედავი ისეთივე იმპულსური და არაპატრიოტული როგორც ხო მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება გამორიცხული არ არის რომ საქართველოს ასევე გადავარდნილიყო ესკალაციის დამდგარიყო ესკალაციის გზაზე და გამორიცხული არ არის რომ ყოფილიყო სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან ამის გამო მოგვიწოდებ და გაგახსენებ როგორ შეიძლება ეს მომხდარიყო იმ დღეს როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესიული ომი უკრაინის წინააღმდეგ აქცია ჩატარდა აქციები ჩატარდა პარლამენტის წინ გამოთხოვნით გახსოვთ რომ მოხალისეები გაიგზავნა საქართველოს ხელისუფლებას ხელისუფლებას გაიგზავნა თვითმფრინავით მოხალისეები უკრაინაში უკრაინაში საბრძოლო ამას მოგვიწოდებდა ქართული ოპოზიცია ამას მოგვიწოდებდა ზოგიერთი უცხოელი მათ შორის რომ საქართველოს ხელისუფლებას თვითმფრინავით გაეგზავნა მებრძოლები საბრძოლო და ეხა შეხედე ამას ითხოვდნენ ჩვენ ამოთხოვნას არ მიყვა საქართველოს ხელისუფლება შედეგი რა იყო უკრაინამ გაიწვია სწორედ ამის გამო მათ შორის ითქვა ამის გამო გაიწვია თავისი ელჩი საქართველოს და ასეთი იყო ბევრი გარემოება სანქციების დაწესებაზე შეგახსენებთ რამდენი ტალღა იყო სანქციების დაწესების შეგახსენებთ ასევე ქსენოფობიურ კამპანიებს რუსი ეროვნების ადამიანების წინააღმდეგ საქართველოში ყველა ეს კამპანია თავისი არსით გამიზნული იყო რომ საქართველო წასულიყო ესკალაციის გზაზე და ესკალაციას უკუცებ რა აფეთქება შეიძლება მოყვეს ჩვენ ეს ნახეთ საბოლოო ჯამში და გვინახავს არაერთხელ მათ შორის ჩვენ ვიცით რასთან საქმე და ამიტომაც საქართველოს ხელისუფლება წელიწად ნახევრის განმავლობაში აჩვენებს იმას რომ შესაძლოა თავის დროზე საქართველოს ხელისუფლება ყოფილიყო უფრო წინდახედული შესაძლოა მას შესაძლოა მას აეცილებინა კიდევაც თავიდან ეს რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია კიდევ ერთხელ ისტორია რთულია განსაჯო ამ ფორმულებით რომ რა იქნებოდა რომ არა ის რთულია რა თქმა უნდა მოხდენილი ამბავი არის მაგრამ აი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენ ხო ვაკვირდებოდი ნაციონალ მოძრაობის მოწოდებები რა იყო მოწოდება იყო რომ გაგვეგზავნა მებრძოლები უკრაინაში მოწოდებული იყო დაგვეწესებინა სანქციები რუსეთისთვის მოწოდებები იყო რომ რუსი ეროვნების ადამიანების დევნა ყოფილიყო ფაქტობრივად აქ ასე რომ ყველა აი ამ მოწოდებას რაც იყო ოპოზიციის და ზოგიერთი მილიონერი NGO-ს ხრიდან რომ აყოლოდა საქართველოს ხელისუფლება რა თქმა უნდა რისკი იმის რომ შეიძლება ყოფილიყო სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან გაიზრდებოდა ძალიან ლევან დავითაც გარდანიშნის დარღვევაზე ასევე განცხადებს რომელსაც ისაკეთებს ევროინტეგრაციისაზე ზოგადად გამოშვება მაქვს უძედა რა ვიცით რა 6-ზე გამოშვება მე განშევა უპირველეს ყოვლისა, რასაც აკეთებდა სალომე ზურაბიშვილი ბოლო პერიოდის განმავლობაში, გავიხსენოთ ხო მისი ქმედებები რა იყო. ერთი, ის ამბობდა რომ სწორი იყო გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენ არ მოგვეცა კანდიდატის სტატუსი, ეს მისი ციტატა არის, ეს იყო სამართლიანი გადაწყვეტილება. მეორე, ის ამბობდა რომ საქართველო არასრულებს რეკომენდაციებს და შესაბამისად ახლაც არ იმსახურებს გადაწყვეტილებას, ესეც მისი ციტატა არის. ესეც მისი ციტატა არის, გეტყვით და ნახე ჩვენ რომ მან ასე ვთქვათ იმ ვიზიტებში რომელშიც ის იმყოფებოდა ისე რომ ნებართვა არ ქონდა მთავრობისგან რა შედეგები გამოქონდა ხო გამოსული არისო ოთახიდან ერთ-ერთი ქვეყნის პრეზიდენტისა როდესაც იმ ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა და მოუწოდა საქართველოს რომ დაუწესოთ სანქციები რუსეთს ნუ აი ეს არის საბოლოო ჯამში მისი შედეგები რაც ჩვენ ესე ხილულად ვნახეთ და რაც დახურულ კარს მიღმა მიდიოდა კიდე სხვა სახის სამუშაო ეს კიდე ცალკე ისტორია არის თუ რამდენად ვნებდა ეს საერთო ჯამში მთლიანად პროცესი ნუ არაფერი ესეც იმ ნარატივის ნაწილია რომ რაიმენაირად საქართველო გადააგდონ რადიკალურ კალაპოჩში რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლების მონაწილეობის სხვადასხვა სახის ფორუმები იმართებოდა 2008 წლის შემდეგ და ნაციონალური მოძრაობა არათუ მონაწილეობდა ნაციონალური მოძრაობამ თანხმობა მისცა რუსეთს რომ გაწევრიანებულიყო მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში და ერთადერთი ბერკეტი რომელიც საქართველოს ჰქონდა ასე უბრალოდ გაანიავა ასე რომ
ეს ყველაფერი ერთადერთ რამეს ემსახურება, რომ რაღაც ეს კლიშე რუსეთი, რუსი და აი ამ ძახილით რაღაც განწყობები შექმნან, მაგრამ ნუ ძალიან უკვე რა გითხათ, რომ ყოველ ზღვარს მიღმა არის მათი ეს მცდელობები საბოლოო ჯამში, ვინაიდან ქართული ხალხი ხედავს, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს წარმატებული პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა, რასაც ქვია, ჩვენ ვართ ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. აი ეს გადაწყვეტილება ყველა ამ კითხვას ცემს. ბატონო შალვა, არაკონსტიტუციურად მიიჩნია საკონსტიტუციო სასამართლომ დათქმა, რომლის მიხედვითაც წინასწარ მედია უნდა გააფრთხილონ აქციის ორგანიზატორებმა, რომ უნდა გამართოს საპროტესტო აქცია. საკონსტიტუციო ამბობს, რომ ნებისმიერ ადგილას ნებისმიერი საპროტესტო აქციის გამართვა არის კონსტიტუციური. 14-ში მიიღო ეს გადაწყვეტილება, რა შეგიძლია თქვით ამ თემასთან დაკავშირებით თქვენ, როგორ შეაფასოთ განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ვიცით, რომ საკანონმდებლო ორგანოსთან მოგვითხეთ კაბების გაშლა აიკრძალა და კონსტრუქციების მოწყობა. აფე განსაკუთრებულ გადაწყვეტილებაში არ არის, გადაწყვეტილება ეხება სპონტანურ აქციებს და არა დაგეგმილ აქციებს. ჩვენ ადრეც კი არ არის. ხო, უკვე სპონტანურ აქციებს ეხება და რა თქმა უნდა პრაქტიკაც ასეთი იყო, როდესაც აქცია არის სპონტანური, დიდი რაოდენობით ადამიანებია და იკრებება, იქა წინასწარი გაფრთხილება ისედაც ვერ ხერხდება და სპონტანურ აქციებს ეხება, სულ აფე განსაკუთრებულ. 5 დღით ადრე აღარ არის საჭირო, არ არის სპონტანურ აქციებს. სპონტანურ აქციებზე არის, სპონტანურ აქციებზე არის. სპონტანურ აქციებზე არის, ესეც პრაქტიკა იყო ასეთი, მე თქვენ უსმენთ პარლამენტის თავმჯდომარე იყო ბოლო, რომელმაც შეაფასა მართველი გუნდის სხვა ლიდერებთან ერთად და მინისტრთა კაბინეტის ნაწილთან ერთად პრემიერის ანგარიში, რომელსაც ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ადევნებდა თვალს.